კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერშია კურიერი 3 საათზე ახალ ამბებს ანუ კაბულავა გაგაცნობთ. ქართული ეკლესია დგას ქართულ ხალხთან, საქართველოს დამოუკიდებლობასთან და სტაბილურ განვითარებასთან. ასე ეხმაურება მართველი გუნდი საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის განცხადებას, სადაც საუბარია გამჭვირვალობის კანონპროექტზე ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ მომზადებულ ცვლილებათა პაკეტსა და ბოლო პერიოდში ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ საპატრიარქოს ამ განცხადებამ ოპოზიციისა და არასამთავრობო სექტორის რეალური სახე კიდევ ერთხელ გამოაჩინა. ოპონენტები კი ფიქრობენ, რომ განცხადება ხელისუფლების პოზიციებს თანხმედრაში. რა პოლიტიკური შეფასებები მოჰყვა განცხადება? სალომე უერთაშვილი გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. სალომე, გისმენთ. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მიერ გაკეთებულ განცხადებას დილიდან აფასებენ პოლიტიკოსები, როგორც სახელისუფლებო გუნდის, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლები. სულ ცოტა ხნის წინ კი საკითხს გამოეხმაურა ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი ღარიბაშვილი, რომელმაც განცხადება, რომელიც გავრცელდა, დადებითად შეაფასა და თქვა, რომ საპატრიარქოს უჭირავს სწორი პოზიცია. მათი მთავარი მიზანი კი ის არის, რომ საზოგადოებაში არ იყოს დაპირისპირება და განხეთქილება. ჩვენი საზოგადოების 85% არის მართლმადიდებელი ქრისტიანი. რა თქმა უნდა, ჩვენ პატივცემთ ყველა რელიგიას, ყველა სარწმუნოებას. ჩვენ ვართ მრავალ კონფესიური, მრავალ რელიგიური, მრავალ ეთნიკური საზოგადოება, მაგრამ წამყვანი, რა თქმა უნდა, სარწმუნოება, ჩვენი რელიგია არის მართლმადიდებელი რელიგია და ქრისტიანობა, რამაც ჩვენი ხალხი და ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ქვეყანა მოიტანა და მოიყვანა დღემდე. ეს ჯეშმარიტება. ჩვენ საპატრიარქოს და ჩვენს ეკლესიას ყოველთვის ჰქონდა სწორი პოზიცია. იმიტომ რომ ისინი იცავენ ჯეშმარიტებას, ისინი იცავენ სიმართლეს. და ისინი ეკლესია, საპატრიარქო მოუწოდებს საზოგადოებას ყოველთვის სწორი პოზიციის დაკავებისკენ. გუშინდელი განცხადება, რომელსაც მე გავეცანი, მორიგი ასეთი სიმართლის, ასე თქვათ, განცხადება იყო და მე აბსოლუტურად მივესალმები ამ გადაწყვეტილებას და ამ განცხადებას, მის შინაარსს, მის პათოსს, ყველაფერს ვიზიარებ. საზოგადოებას დღეს სჭირდება სიმშვიდე, გონიერება და აუცილებელი არის მშვიდად ვტკიცეთ, გავიაროთ აი ეს პატარა განსაცდელი, რომელიც ახლა არის ქვეყანაში და საერთოდ მთელს რეგიონში და მსოფლიოში. ეკლესიას ყოველთვის აქვს ჩვენი ერის პულსზე რომ მეტყვიან ხელი დადებული და კარგად გრძნობს აი იმ განწყობებს და იმ საფრთხეებს, რომელიც ქვეყანაშია. ამიტომ არის საჭირო, კიდე გავიმეორებ, სიმშვიდე, გონიერება და სიმტკიცე. შეფასებები კეთდება ოპოზიციის მხრიდანაც, შედარებით განსხვავებული. ისინი ამბობენ, რომ საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური ამ შემთხვევაში ხელისუფლების რიტორიკაში ჩაჯდა. გარდა ამისა, ისინი საუბრობენ, რატომ არის მათთვის გამჭვირვალობის კანონი მიუღებელი. საპატრიარქოს და ეკლესიის აზრი, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი რელიგიურ თემებზე ჩვენთვის და პატივცემთაც ვირფასია ყველა საქართველოს მოქალაქისთვის. მთავარი კითხვა არის სწორედ ეს: რუსული კანონი ხალხს თუ უშლის ევროპული დღესასწრების განხორციელებას, როგორ შეიძლება ეს ემსახურებოდეს ქართველი ხალხის ინტერესებს? და რაც შეეხება ჩვენს რწმენას და ჩვენს რელიგიას და ქართულ ეკლესიას, უფრო დიდი მტერი ვიდრე რუსეთი არ ჩვენს ეკლესიას და ჩვენს სარწმუნოებას არ ყოლია. საპატრიარქოს პრეზიდენტმა გაავრცელა განცხადება, რომლითაც რაღაცა სახელისუფლება, სახელისუფლებო, ასე ვთქვათ, მხარე აქვს დაკავებული. აბსოლუტურად არასწორი მგონია პრესამსახურის მხრიდან ეხლა სახელისუფლებო, ასე ვთქვათ, რიტორიკაში ჩართვა და მათთვის რაღაცა მხარის დაჭერა. არ არის ეს სწორი. ეს კიდევ ერთხელ პრობლემას პირველ რიგში ისევ ამ წიაღში შემოიტანს. შეფასებები კეთდება ქართული ოცნების მხრიდანაც, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარე აკეთებს განმარტებას. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ ის პოზიცია, რომელიც საპატრიარქომ გამოხატა, არის სწორი. გარდა ამისა, ისინი განმარტავენ, რომ სრული ლუსტრაცია ხდება ამ ყველაფრის ფონზე ოპოზიციისა და არასამთავრობო სექტორის. ქართული ეკლესია ყოველთვის დგას ქართულ ხალხთან,
საქართველოს დამოუკიდებლობასთან და საქართველოს სტაბილურ განვითარებასთან. Და ეს არის ყოველთვის ის სიმბიოზი ერისა და ბერისა, რომელიც განაპირობებს ჩვენი ქვეყნის წინსვლას. Ამ განცხადების ფონზე ჩვენ ნახეთ ოპოზიციაში და NGO სექტორში ნიღბის სრული ჩამოხსნა. Არის აბსოლუტური ლუსტრაცია, თუ რასთან გვაქვს ჩვენ საქმე ოპოზიციის და ზოგიერთი NGO ჯგუფის შემთხვევაში. ეს არის ქართველი ხალხის მიმართ სიძულვილით გავსებული, ასე ვთქვა, თუ სიძულვილით სავსე ადამიანების ჯგუფი, ეს არის ქართული ეკლესიის მიმართ სიძულვილით სავსე ადამიანების ჯგუფი. ნახეთ ჩვენ გამოხმაურება NGO-ების და ზოგიერთი NGO-ს და ოპოზიციის ამ განცხადებაზე. ეს არის მტრული რიტორიკა იმ ინსტიტუციის წინააღმდეგ, რომელიც არის ქართული იდენტობის ნაწილი. ამიტომაც უნდათ, რომ შეცვალონ ამ ტრიადაში სარწმუნოება და ჩაანაცვლონ ფასეულობები. სინამდვილეში ეს არის ფასეულობების არ მქონე ოპოზიცია, ფასეულობის არ მქონე ჯგუფი, ზოგიერთი NGO-სი, რომელიც ცდილობს ნამდვილი ქართული ღირებულებების ჩანაცვლებას გამოგონილი ფიქტიური ღირებულებებით. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი 29-ში, რომ ყველამ დაინახოს, სადღაც ერი, სადღაც ბერი, რა არის საქართველო, რა არის ჩვენი წმენა მამულისა, წმენა ენისა და წმენა ჩვენი სარწმუნოებისა. ამ შემთხვევაში ეკლესიამ სწორედ ეს პოზიცია დააფიქსირა და მან ამ თავისი განცხადებით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მოუწოდა საზოგადოებას კონსოლიდაციისკენ, დიალოგისკენ, ღრმა ანალიზისკენ, იმისა თუ რა ხდება მსოფლიოში და რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, და კიდევ ერთხელ ამით ხაზი გაუსვა იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ისტორიული იმ მდგენელების შენარჩუნება და განვითარება, რითაც საქართველო ათეული და ასეული წლების განმავლობაში და ათასწლეულობის განმავლობაში მოდიოდა. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მიერ განცხადება გვიან ღამით გავრცელდა. მადლობა პოლიტიკური შეფასებებით. სალომე უერთაშვილი იყო პირდაპირ ეთერში. უახლეს ისტორიაში ჩვენი ქვეყნის წინსვლა დაფუძნებული უნდა იყოს წმინდა ილია მართლის სიტყვებზე, მამული ენა სარწმუნოება. ამის შესახებ საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური წერს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საზოგადოებაში არსებული დაპირისპირების ხაზი დღეს ფასეულობების წინააღმდეგ ბრძოლისა და სახელმწიფო სუვერენიტეტის ველზე გადის. დაუშვებელია ნაჩქარებ ემოციურ ქმედებებს მიეცეს საშუალება დაარღვიოს სტაბილურობა და მშვიდობა, რომლებიც ასე ძვირფასია ამ პროცესებში აქტიურად ჩართული ახალგაზრდა თაობისთვის. მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის საუკეთესო არჩევანზე სიღრმისეული მსჯელობა და ჯანსაღი დისკუსიის პროცესის შედგეს, აღნიშნულია საპატრიარქოს პრესსამსახურის განცხადებაში. ეკლესია ყოველთვის იყო და კვლავ იქნება ჩვენი შვილების გულწრფელი ინიციატივების, მისწრაფებების გულშემატკივარი და მხარდამჭერი. მით უფრო, როცა საქმე ქვეყნის ბედს ეხება, თუმცა არც ის უნდა დაგვავიწყდეს, რომ ახალგაზრდებისა და მოზარდების ამ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რავდენ ფაქის და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან საკითხებთან გვაქვს საქმე. მომავალი თაობის ჯანსაღი აქტიურობისა და პატრიოტული სულისკვეთების საკეული პოლიტიკური ინტერესებისა და მავნე იდეოლოგიის პროპაგანდა ის გამოყენება ყველასთვის დამაზიანებელი იქნება. ხელისუფლება გარკვევით დეკლარირებს, რომ მისი პოლიტიკური ვექტორი, ისევე როგორც საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილის სურვილი, არის ევროინტეგრაცია. ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით საქართველოს საპატრიარქომ გააკეთა განცხადება. მაშინ ნათქვამი იყო, რომ წლების განმავლობაში დიპლომატიური სამსახურის უმაღლესი პირებისგან ისმოდა დამაჯერებელი დასტური იმისა, რომ ქვეყნის სწრაფვა ევროინტეგრაციისკენ არ გულისხმობდა საკუთარი კულტურისა და ფასეულობების უარყოფას. თუმცა ფაქტია, წლების განმავლობაში უცხოეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციების თუ ტელევიზიების მხრიდან წარმოებდა ეკლესიის დისკრედიტაციის კამპანია და ეს ხდებოდა LGBT ცხოვრების წესის, ცოდვის პროპაგანდის მზარდი ტენდენციის პარალელურად. საქართველოს მოსახლეობისთვის უცხო, უჩვეულო და სახიფათო იდეოლოგიების თავსმოხევა ამძაფრებს საზოგადოებაში პოლარიზაციის პროცესს. ჩვენ არავისგან მოველით დახმარებას იდეოლოგიურ საკითხებში. ამის საჭიროება არც გვაქვს. აღნიშნავთ, რომ ხელისუფლება თვალნათლივ დაადგა ტრადიციული ღირებულებების დაცვის გზას. ევროპარლამენტის რეზოლუციაში ჩანაწერი, რომ ქართული სახელმწიფოს მიერ დაუშვებელია მოზარდებში LGBT პროპაგანდის აკრძალვის კანონის მიღება,
წარმოადგენს ქვეყნის უმეტესი მოსახლეობისათვის აღიარებული ფასეულობების წინააღმდეგ ზეწოლას. Რჩება შთაბეჭდილება, რომ მათი მხრიდან საქართველოს სახელმწიფო სუვერენიტეტი არ განიხილება, როგორც სრულყოფილი მოცემულობა. ქართული სახელმწიფო სუვერენიტეტის უგულებელყოფით ქვეყნისთვის სასიკეთო არცერთი საქმე არ გამოვა. საქართველოს ეკლესია მთავარ პრიორიტეტად მიიჩნევს საქართველოს მოსახლეობაში უფლის სიტყვის გაძლიერებას. ჩვენ გვსურს დავიცვათ ჩვენი ტრადიციები, ოჯახის სიწმინდე და მისი მნიშვნელობა. Შევინახოთ ქართული კულტურა ვესწრაფი ჩვენს ოს და აფხაზ ძმებთან ერთად ერთიან სახელმწიფოში ცხოვრებას. მსოფლიოში ურთულესი პოლიტიკური პროცესების პირობებში ყოველგვარ კონფლიქტში ჩარევისაგან თავის არიდებას და ქვეყნის შიგნით მშვიდობიან თანაცხოვრებას. ეს ყველაფერი კი შეუძლებელია სრულყოფილი სახელმწიფო დამოუკიდებლობის გარეშე. მზადება აქციებისთვის რუსთაველის გამზირს ხვალ ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორის ეკი ქართული ოცნება დაიკავებს. მართულ პარტიაში ამბობენ, რომ ქართველი ხალხი, რომელსაც ქვეყნის დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის ფასეულობებისა და ღირებულებების დაცვა სურს, საკუთარ სიტყვას 29 აპრილს იტყვის. მოწინააღმდეგეები კი გამჭვირვალობის კანონპროექტის უკან გაწვევის მოთხოვნით იკრიბებიან. მართულ გუნდში ფიქრობენ, რომ აქციის ორგანიზატორების ერთადერთი მიზანი ქვეყანაში დესტაბილიზაციის შექმნა და საზოგადოების ნაწილის შეცდომაში შეყვანა. ოპოზიცია კი ისევ ამბობს, რომ კანონპროექტის წინააღმდეგ პროტესტი გაგრძელდება. პოლიტიკური შეფასებებით ლევან ფანცხავა უერთდება კურიერის სტუდიას ლევან გისმენტ. ორშაბათს დაანონსებულ შეკრებასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთის წინ პასუხობდა მედიის კითხვებს. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ რუსთაველის გამზირზე შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართავს პარტია ქართული ოცნების დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი და ქართველი ხალხის ნება და სურვილი კიდევ ერთხელ გამოჩნდება როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ მეგობრებისთვის, რომლებიც ამ კანონპროექტს ეწინააღმდეგებიან. 29-ში ძალიან დიდი შეკრება გამართება რუსთაველზე. სადაც ჩვენი პარტიის დამფუძნებელი ბატონ ბიზნე ივანიშვილი მიმართავს საზოგადოებას, ჩვენს ხალხს. მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული ჩვენი გუნდის მიერ. ვინაიდან ხალხში მართლაც არსებობს ძალიან ძლიერი, ასე ვთქვათ, ინტერესი და სურვილი იმისა, რომ გამართულიყო, ასე ვთქვათ, ასეთი შეკრება ჩვენი პარტიის, ეს ერთგვარი დავარქვათ, ასე ვთქვათ, სადემონსტრაციო შეკრებაც არის წინა საარჩევნოდ. კიდევ ერთხელ ჩვენ საზოგადოებას უნდა შევახსენოთ, თუ სად დგას სიმართლე, რომელ მხარეს არის სიმართლე. გამოჩნდება ძალიან მალე, რომელ მხარეს დგას სიმართლე, სად დგას ქართველი ხალხი. ხალხის ნებას ვერავითარი ძალა ვერ აღუდგება წინ. ეს კარგად დაიმახსოვროს ყველამ. ამიტომ ის ხემოცარული ოპოზიციონერები, ეგრეთ წოდებული რადიკალური ოპოზიცია და რომლებიც ცდილობენ, რომ მოკავშირეების დახმარებით აქ რაღაც კარგეული დამატებით ჟანგბადი მიიღონ საზოგადოებაში და რაღაც დამატებითი ფულები ჩაიწერონ, ვერაფერს ვერ გახდებიან. ჩვენი ხალხი არის ძალიან ბრძენი და ხალხმა ძალიან კარგად იცის სადგას სიმართლე. ეს იქნება გზავნილი იმისა, რომ ქართველი ხალხი ხელისუფლებასთან ერთად და ხელისუფლება ქართულ ხალხთან ერთად არ დაუშვებს ქვეყანაში არავითარ არეულობას, არ დაუშვებთ არავითარ პროვოკაციებს. კარგია, რომ ეს აქცია იმართება სხვა დღეს და არ დაამთხვიეს მათ ეკუთგონიერება და კარგია ეს, მისამებელია. 28-ში იმართება ბზობის დღეს, ერთი როგორ შეიძლება ამის მარნუ გასაგებია მათი ეს მსგავსი და მათი დამოკიდებულება. აქცია გამართულ კვირას, ორშაბათს ჩვენი აქცია გამართება და მე მგონია ყველაფერი კარგად იქნება. ოპოზიციისთვის გაუგებარია რა აქციას მართავს და ვის წინააღმდეგ ხელისუფლება. მართველი გუნდის ოპონენტები ამბობენ, რომ ისინი აქციას შეუერთდებიან ხვალ, რომელიც არის უკვე დაანონსებული და კიდევ ერთხელ ეტყვიან ხელისუფლებას, რომ ეს კანონი უნდა გაიწვიონ. რო დაინახეს ამდენი ხალხი, ეხა იფიქეს, მოდიო, ჩვენ ვინც ფასო დასაქმებულიო და ვინც ხარც გვიჭერს და ვინც სარგებლობს ჩვენი გაცემული სიკეთეებითო, მოვიყვანოთ და ნუ აი ესე გამოყავთ რა ხალხი ეხლა ბევრ ხალხს რო ჩამოიყვანო, მაგას რა თქმა უნდა ლაპარაკი. თქვენ იცით, რომ არასამთავრობოებმა დაანონსეს მარში მსვლელობა, რომელიც რესპუბლიკის მოედანზე 7 საათზე დაიწყება. ჩვენ რა თქმა უნდა უერთდებით. ფაქტობრივად საკუთარ ხალხს უწყობს ხელისუფლება. აქციას არის არა ამ ხელისუფლების სიძლიერის, არამედ სისუსტის დემონსტრაცია. რაც ეხება ქართულ ხალხს, ჩვენ ნამდვილად არ შევწყვიტავთ პროტესტს, იმიტომ რომ კარგად ხედავთ, რომ კარგავთ ყოველგვარ კავშირს, არა მხოლოდ შანს ევროპული ინტეგრაციის, ყოველგვარი კავშირის დაკარგვის საფრთხე არის დასავლურ სამყაროსთან.
ხელისუფლების წყარო არის ხალხი და სწორედ ქართველი ხალხი ორ შაბათს რუსთაველის გამზირიდან იტყვის თავის სათქმელს. ეს განცხადება გააკეთა ცოტა ხნის წინ პირველმა კანონმდებელმა შალვა პაპუაშვილი. საუბრობს შეკრების მიზნებთან დაკავშირებით. ზოგადად კი უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ კიდევ ერთხელ ქართველი ხალხი ხმამაღლა იტყვის თავის სათქმელს ორ დღეში. მათივე განცხადებით ისინი ეხმაურებიან ხვალინდელ აქციასაც, რომელიც არის დაანონსებული და რომელსაც უერთდება როგორც არასამთავრობო სექტორი, ასევე ოპოზიციის ნაწილი. ამბობენ, რომ სიტყვის თავისუფლება ქვეყანაში და მათ გამოხატვის უფლება აქვთ. ქართულ ხალხს აქვს სწორედ ის ძალა, რომელიც მას უნდა დაანახოს 29-ში ყველას ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც, რომ ქართველი ხალხი არ დაუშვებს საკუთარი თვითყოფადობის, საკუთარი დამოუკიდებლობის ხელყოფას და დიქტატის ქვეშ ცხოვრებას. ჩვენს დამოუკიდებლობას, ჩვენ მთავარ პრინციპს, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი, არ ვაპირებთ დაუთმოთ ორგანიზაციებს და შიდა თუ გარე დამფინანსებლებს. ჩვენ ეს გვაქვს გამტკიცებული ჩვენს კონსტიტუციაში, რომ ხელისუფლების წყარო არის ხალხი და ქართველი ხალხის გადასაწყვეტია, როგორი კანონი ექნება მას, ქართველი ხალხის გადასაწყვეტი არის, როგორი ხელისუფლება ეყოლება მას და ქართველი ხალხის გადასაწყვეტი არის, როგორი ღირებულებები თაპირებს ისო გააგრძელოს ცხოვრება როგორც ერმა. მისი დაინახავენ ერთად გომ ქართულ ხალხს და ამ შიშიდან გამომდინარე ცდილობენ ახლა მანიპულაციებს და მაქინაციებს, მოფიქრებას, თითქოს ვიღაცას აიძულებენ მოსვლას და ასე შემდეგ. როგორ წარმოგიდგენია თქვენ 10000-ობით ადამიანის იძულებით მისვლას სადმე? ან რა, როგორ შეიძლება იძულება დაჭერდეს ადამიანს იმისთვის, რომ დაიცვას თავისი დამოუკიდებლობა, დაიცვას თავისი ქვეყანა? 29 აპრილს არის კიდევ ერთი ბორიგი დემონსტრება ერთიანობის, რომ ერი და ბერი ერთიანდებით, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომ ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი სუვერენიტეტი, რომ ჩვენ ტრადიციებს პატივს ვცემთ, რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებელი ერი და ამით ვამაყობთ, რომ ეკლესია და მართლმადიდებლობა არ არის მუხრუჭი დემოკრატიის. წუხვარ, მაგრამ ეს ეთყობა ასახსნელია ზოგიერთი ჩვენი პარტნიორისთვის, იქ არსებული ლობისტური კომპანიებისთვის. და კიდევ ერთხელ ჩვენ მშვიდობით, სიყვარულით, გვერდშიდგომით, ერთობით ვეტყვით, რომ ენა მამული სარწმუნოებაა. ეს არის ის, რითაც მოვიდა აქამდე ქართული სახელმწიფო. დღემდე ვამაყობთ ამით და მომავალშიც ვაგრძელებთ და ვაპირებთ ასე გავაგრძელოთ. მთელი ამ დღეების განმავლობაში რაც არ უნდა მიუღებელი იყოს მართველი პარტიისთვის, მათი პოზიციები, ხო, ეს LGBT პროპაგანდა ან კანონის რაც დაარქვეს ახლა, ხო, ქართულ კანონს, ხო, მაინც მათ აქვთ უფლება, რომ გამოხატონ და ჩვენ არ შეგვიშლია ხელი. ეხლა დამატებით კიდე დაანონსეს ხვალ. კი ბატონო, ვინ უშლის ხელს? გამობრძანდებიან, კიდევ ერთხელ ნახავთ, რომ ამ შეცდომაში შეყვანილი ახალგაზრდების უკან რომელი ორგანიზაციებითგანა? პოლიტიკოსები უკვე ვიცით, უსამშობლოები. ქართული ოცნების მომხრეები დედაქალაქის მთავარ გამზირზე ორ შაბათ საღამოს 6 საათიდან შეიკრიბებიან. მადლობა ლევანეს, ლევან ფანცხავა იყო. 14 ამერიკელი სენატორი საქართველოს პრემიერ-მინისტრს წერილით მიმართავს სენატის ზედაპალატის ორპარტიული ჯგუფი ირაკლი კობახიძეს გამჭვირვალობის კანონპროექტის გაწვევისკენ. მოუწოდებს და ამბობს, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ამერიკა საქართველოსთან ურთიერთობას გადახედავს. დოკუმენტში, რომელსაც ხელს სენატორები ჯინ შაჰინი და ჯეიმს რიში წაწერენ, საუბარია, რომ კანონი საფრთხეს უქმნის ამერიკა საქართველოს ურთიერთობებს და ასევე აჩენს ინდივიდუალურ პირებზე სანქციების დაწესების, მთავრობის პირდაპირ და ფინანსების შეწყვეტის და სავიზო შეზღუდვების გაფართოების დიდ ალბათობას. ავტორები ამბობენ, რომ საქართველოს მთავრობამ უნდა გაითვალისწინოს მისი მოქალაქეების უდიდესი ნაწილის სურვილი ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანებისკენ დაწინაურდეს, რადგან ამ კანონის მიღება, როგორც ევროკავშირმა არაერთხელ განაცხადა, უარყოფით გავლენას იქონიებს საქართველოს ევროპულ ბლოკში გაწევრიანების პერსპექტივაზე. სახელისუფლებო გუნდი ამერიკელ სენატორებს განცხადებების ნაცვლად ამერიკის ბიუჯეტიდან საქართველოში შემოსული თანხის გასაჯეროებისკენ მოუწოდებს. რაში იხარჯება ამერიკული ფული? ქართული ოცნება ფინანსური ტრანშების შესახებ დეტალურ ინფორმაციას ითხოვს. უმრავლესობა სენატორებს ახსენებს, რომ მსგავსი კანონი თავად ამერიკაშიც მოქმედებს. საქართველო კი სამი მთავარი პრინციპით მოქმედებს: გამჭვირვალობა, კანონის უზენაესობა და დემოკრატია. ოპოზიცია კი სახელისუფლებო გუნდს ამერიკელი სენატორების მოწოდებების გათვალისწინებას ურჩევს და ის გამჭვირვალობის კანონპროექტის ისევ გამჭვირვალობის კანონპროექტის უკან გაწევას ითხოვს. უფრო კონკრეტულად, რა შეფასებები მოხვა სენატორების წერილს საქართველოში, ლელა ჯავახიშვილი გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ლელა, გისმენთ.
საკურველი და იმედ გამაცრუებელი ასე აფასებს პარლამენტის თავმჯდომარე სენატორების განცხადებებს. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ გაუგებარია, როდესაც კრიტიკა ისმის იმ ქვეყნიდან, სადაც უფრო მეტად მკაცრი კანონმდებლობა მოქმედებს. მისივე განცხადებით, მოწოდებების ნაცვლად პარტნიორებმა უნდა იზრუნონ იმ ფინანსების გამჭვირვალობაზე, რომელიც საქართველოში შემოდის და რომელიც მისივე შეფასებით ჩრდილს აყენებს ამ დაფინანსების მიზნობრიობას. Ცოტა საკურველი და იმედ გამაცრუებელია, რა თქმა უნდა, ასეთი პოზიციები. ქვეყანა, რომელშიც უფრო კაცრი კანონები მოქმედებს, ჩვენ მოგვიწოდებს, რომ არ მივიღოთ ასეთი კანონი. Და იმედ გამაცრუებელია, იმიტომ რომ ის ღირებულებები, რომელზეც არის ხოლმე საუბარი და რომელზეც ჩვენ გვესაუბრებიან, თავად ამ ღირებულებებს არ არის სრულად ამ ღირებულებების ფარგლებში, რომ გამჭვირვალობა, ეს არის განსაზღვრული პრინციპი, რომ კანონის უზენაესობა და დემოკრატია, ეს არის მთავარი პრინციპი. გასაკვირია, რომ ამდენი მოწოდების ნაცვლად ხო უფრო მარტივი იქნებოდა თუნდაც კონგრესისთვის თუ სენატისთვის, რომ იზრუნონ და გასაჯაროდეს ამერიკის ბიუჯეტიდან საქართველოში შემოსული ფული. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკის დემოკრატიის ნაციონალური ფონდი არასაჯაროებს თუ რა პროექტებს აფინანსებს საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად ჰქონდა მათთან კომუნიკაცია ერთი წლის განმავლობაში, დამპირდნენ, რომ იქნებოდა გასაჯაროებული რამდენჯერმე და არც ერთხელ ეს სიტყვა არ შესულდა. დღემდე არის დაფარული, რაში იხარჯება ეს ფული და შემთხვევით შემდეგ ვიგებთ ხოლმე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტის და ფული, ანუ ამერიკელი მოქალაქეების ფული იხარჯება შემოვლითი გზით პარტიების დაფინანსებაში, იხარჯება რადიკალური ჯგუფების დაფინანსებაში, ხარჯება დეზინფორმაციული ჯგუფების დაფინანსებაში, რაც რა თქმა უნდა არ არის კარგი ქართული საზოგადოებისთვის და საბოლოო ჯამში ჩtildeს აყენებს თავად ამერიკულ დახმარებას საქართველოში. უკვე მოვისმინეთ არაერთი შეფასება ოპოზიციის მხრიდანაც. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ კანონპროექტის მიღებით ჩნდება სერიოზული რისკი, გაგრძელდება თუ არა საქართველოში ამერიკული დახმარება და ამბობენ, რომ ამ საკითხზე პირდაპირი პასუხისმგებლობა ეკისრება ხელისუფლებას. ბინძინა ივანიშვილმა რუსული კანონის ხელმეორედ შემოტანით განსახილველად კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა, გაგრძელდება თუ არა ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება. ეს წერილი არის განგაშის ზარი საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, რომლისთვისაც ძვირფასია ამ ქვეყნის სახელმწიფოებრიობა. ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება გასული 30 წლის მანძილზე იყო გადამწყვეტი ფაქტორი ჩვენი სახელმწიფოს გადარჩენისთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობის შენარჩუნებისთვის. კიდევ ერთი ნათელი დადასტურება იმის, რომ ეს კანონპროექტი არის საციოცხლო საფრთხის შემქმნელი არამხოლოდ ჩვენი ევროპული ინტეგრაციისთვის, არამედ მთლიანად დასავლურ სამყაროსთან ურთიერთობაში არის წითელი ხაზის გადაკვეთა. ამიტომაც სასწრაფოდ უნდა იქნას გამოწეული ეს კანონპროექტი, იმიტომ აზიანებს სახელმწიფო ინტერესებს და აზიანებს ყველა ქართველის ინტერესებს, რომელთაც სურთ დასავლური სამყაროს წევრად გახდომა. გაუგებრობა პარტნიორებთან დიალოგის გზით უნდა გადაწყდეს და პოზიციებიც აქტიური კომუნიკაციით უნდა დაახლოვდეს. ეს განცხადება გააკეთა დღეს მართველი პარტიის თავმჯდომარემ ირაკლი ღარიბაშვილი. ამბობს, რომ სენატორების წერილის პათოსი არასწორი აღქმებიდან გამომდინარეობს, მათ შორის საუბარი იმაზეც, თითქოს ქვეყნის საგარეო კურსი იცვლება. ძალიან ვაფასებთ იმ ურთიერთობას, რომელიც გვაქვს ჩვენს თავარ სადგურ პარტნიორთან, ამერიკასთან. ძალიან ვაფასებთ აი ამ ურთიერთობას. ამავდროულად მე ეს არაერთხელ მითხოვს, რომ ჩვენი ქვეყანა დღეს ჯერ კიდევ სამწუხარო დგას ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე. მთავარი გამოწვევა, როგორიც არის ოკუპაცია, ჩვენი ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული და უცხო ქვეყნის, რუსეთის ჯარი დგას ჩვენს ტერიტორიაზე. სხვა რისკებიც არსებობს ქვეყანაში. ამიტომ ჩემი პირადად ჩემი პოზიცია დავაფიქსირო, სურვილი არის ის, რომ ჩვენ ნაკლები გაუგებრობები ჰქონდეს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან და ჩვენს მეგობრებთან. და თუ რაიმე ბუნდოვანება, თუ რაიმე გაუგებრობა, ეს კითხვები უნდა იქნას განხილული დახურულ კარს მიღმა. გავეცანი ამ წერილში ნარს. რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა. ალბათ ეს უნდა თქვათ, რომ არასორი აღქმებიდან გამომდინარე არის ამ წერილში შინაარსი და პათოსი განსაზღვრული. საჭირო არის გაგრძელდეს დიალოგი, კომუნიკაცია ჩვენს მეგობრებთან, ჩვენს პარტნიორებთან. უნდა დავარწმუნოთ ჩვენი ამერიკელი მეგობრები, ჩვენი ევროპელი მეგობრები, რომ აქ რაიმე უჩვეულოს საქართველო არ აკეთებს.
და არ არის რაღაც გამიზნული იმისა, რომ საქართველომ გადაუხლოს ითქვა, გამოითქვა კრიტიკა და აქტიური შეფასებები გაკეთდა, რომ იყოს საქართველო დაუხიოს ევროინტეგრაციის გზას თუ ასე თქვა დემოკრატიის გზას, ეს რა თქმა უნდა ძალიან რბილად რო თქვა. არა თუ გადაჭარბებული, არამედ ძალიან ისეთი განცხადება, საფუძველმოკლებული განცხადება. საქართველოს საგარეო პოლიტიკის კურსი არის გარანტირებული კონსტიტუციის დონეზე. ეს ჩანაწერი გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ, ჩვენმა გუნდმა. აქედან გამომდინარე ყოველგვარი საუბარი იმის შესახებ, რომ ჩვენს ხელისუფლებას გამიზნული აქვს საგარეო პოლიტიკის ვექტორის სრულება თუ რაღაც, გამორიცხულია, მეგობრებო. შესაძლოა ჩვენ გქონდეს გარკვეული განსხვავებული შეხედულებები ამა თუ იმ საქმეთა დაკავშირებით. ბუნებრივია, ჩვენ ვერ გვექნება ყოველთვის ერთნაირი შეხედულებები, იდენტური შეხედულებები და შეფასებები. მაგრამ საჭირო არის ამ შეხედულებების, ასე ვთქვათ, დაახლოება, დიალოგი, მეტი კომუნიკაცია, მეტი ჩართულობა და მე ვფიქრობ, რომ ეს გაუგებრობაც და ეს ბუნდოვანებაც მოიხსნება. პარტნიორები და მეგობრები ამ ტონალობაში არ ლაპარაკობენ. თან გაუგებარია ეს მუხარები იმასთან დაკავშირებით, რომ ესე კანონს უღებულობთ, რაც ათეული წლებია უკვე თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებში უფრო მკაცრი ფორმით არსებობს. თან გვეუბნებია, რომ გადაიხედება ეს ურთიერთობები. სიმალგით რა მეპირადად გამიხარდება თუ იმ პოზიციას და იმ პოლიტიკას შეცვლია, რაც აქამდე აქვს საქართველოსთან მიმართებაში. სტრატეგიული პარტნიორები ქვია ერთმანეთის და დღემდე საქართველოს არ აქვს უვიზო მიმოსვლა ამერიკის შეერთებულ შტატებში. დღემდე ჩვენს ბიზნეს არ აქვს შესაძლებლობა, რომ თავისუფალი ვაჭრობა ქონდეს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. დღემდე ვითხოვთ, რატო არ შეიძლება თუ სტრატეგიული პარტნიორი ხარ და ვაფასებ ამას და კი ბატონო, ჩადერა ინვესტიცია ქართულ ეკონომიკაში. აფინანსებ მილიარდობით დოლარით არასამთავრობო ორგანიზაცია, სადაც ქართულმა ხალხმა ერმას და ბერმას გითხრათ, რომ ეს ქართულ ინტერესებს არ ხმარდება ძირითადი ნაწილი. იმ ნაწილში, სადაც გვეხმარებია თავდაცვის მიმართულებით, დიდი მადლობა და დასაფასებელი ის ძნელად აღჭურვა, გადამზადება ჩვენი სამხედროების, მაგრამ ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ჩვენი მაგარი ბიჭები ყველა იმ საერთაშორისო მისიებში მონაწილეობდნენ ხარდამხარ ამერიკელ ჯარისკაცებთან ერთად. ასე რომ აქ საყვედურო არაფერი. უბრალოდ შეცვალეთ ის დაფინანსება. თუ გადახედვა არის პოლიტიკის, ჩვენც ამისკენ მოგიწოდებთ. ამის გამო თუ გვემუქრები და გტუკსავთ, ხო, უბრალოდ აღნიშნავთ, რომ ეს უსამართლობაა. წერილს, რომლის ასლიც ამერიკის ხმამ გაავრცელა, ხელს 14 სენატორი აწერს. ლელა, მადლობა. პოლიტიკური შეფასებები გლელა ჯავახიშვილი იყო კურიერის პირდაპირ ეთერში. ევროპარლამენტმა საქართველოს შესახებ რეზოლუცია 25 აპრილს მიიღო. ერთობლივ ტექსტში წერია, რომ პარლამენტმა გამჭვირვალობის კანონპროექტი უკან უნდა გაიწვიოს, რადგან ის შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან. გაწევრიანების მოლაპარაკებები კი არ უნდა დაიწყოს, ვიდრე კანონი საქართველოს სამართლებრივი წესრიგის ნაწილი იქნება. ევროპარლამენტი კიდევ ერთი კანონის გაწვევას ითხოვს, საუბარია ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებებში. რეზოლუციაში არის მოწოდებაც ევროკომისიის მისამართით, რომ შეაფასოს გამჭვირვალობის კანონის გავლენა საქართველოს მხრიდან ვიზა ლიბერალიზაციის კრიტერიუმების შესრულებაზე. რეზოლუციის ძირითად ტექსტში ყველა წარდგენილი შესწორება შევიდა. ევროპარლამენტი ევროპულ საბჭოსა და პარტნიორებს მოუწოდებს ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მიმართ პერსონალური სანქციები განიხილონ. ტექსტში ევროპარლამენტარებისთვის კარგად ნაცნობი კიდევ ერთი გვარია. სააკაშვილი დეპუტატები ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტის გათავისუფლებას მოითხოვენ. რეზოლუცია ევროპარლამენტში ხუთი პოლიტიკური ჯგუფის ინიციატივით მომზადდა და ის 425 ხმით 25-ის წინააღმდეგ მიიღეს. ქართული ოცნება ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კონსტიტუციური კანონპროექტების საყოველთაო სახალხო განხილვას განაგრძობს. შეხვედრა ამჯერად მესტიაში გაიმართა. მართველი გუნდის ლიდერები შეკრებილებს საკუთარი წინადადების დეტალები გააცნეს და დარბაზის შეკითხვებს უპასუხებს. კონსტიტუციის 20-მეათე მუხლს, რომელიც ქორწინების და დედათა და ბავშვთა უფლებებს ეხება, ემატება პუნქტი ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. ცვლილებები განსაზღვრავს საკითხებს, რომელიც მათ შორის ქორწინება არასრულწლოვანი შვილა დაყვანას და მინდობით აღზრდას უკავშირდება.
არის სრული მხარდაჭერა მოსახლეობის მხრიდან, არის მათ შორის ინტერესი დეტალებთან დაკავშირებით, რომელიც უკვე შემდეგ კანონებით უნდა მოწესრიგდეს. რანაირად იქნება ეს მოწესრიგება, ჩვენ რა თქმა უნდა გავაცანით, რომ ერთი არის საკონსტიტუციო ცვლილების პროცესი და პარალელურად ჩვენ მუშაობთ პაკეტზე საკანონმდებლო ცვლილებებისა, რომელშიც ყველა ეს საკითხი იქნება ასახული. გავაგრძელებთ შეხვედრებს ახლა უკვე აღმოსავლეთ საქართველოში და საბოლოო ჯამში 17 მაისამდე ჩვენს კომისიას აქვს ვადა საყოველთაო სახალხო განხილვისა, რომლის შემდეგაც უკვე საპარლამენტო პროცედურებს დავიწყებთ. ტიკურის განმავლობაში მოვიარეთ მთლიანად დასავლეთ საქართველო, ჰქონდა შეხვედრები ჩვენს თანამოქალაქეებთან, ოჯახურ ღირებულებებზე, ჩარასულწოვანთა დაცვის აუცილებლობაზე ვესაუბრებოდით, საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მხოლოდ პოზიტიური და დადებითი განწყობა იყო ჩვენ თანამოქალაქეების მხრიდან. ველოდებით იმას, რომ ჩვენი საზოგადოება, აი ეს ძალიან მაგარი ქართველები, სვანეთში რო ცხოვრობენ, ხარს დაუჭერენ აუცილებლად იმ ცვლილებებს, რაც LGBT პროპაგანდისგან დაიცავს ჩვენ საზოგადოებას და ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა დაცვისთვის ხდება გათვალისწინებული. ქართული ოცნება რეგიონულ შეხვედრებს განაგზობს პარტიის თავმჯდომარე და რეგიონული მდივანი და საპარლამენტო უმრავლესობის წევრები. მცხეთა-მთიანეთის მხარის ადგილობრივი ორგანიზაციების ხელმძღვანელებს და პარტიულ აქტივს შეხვდნენ. პარტიის თავმჯდომარის თქმით, ხელისუფლების მთავარი მიზანი დამაჯერებელი გამარჯვების მოპოვება და საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება. ვაგრძელებთ შეხვედრებს რეგიონებში და ძალიან კარგი საუბარი ჰქონდა, მიმოვიხილეთ რა თქმა უნდა მიმდინარე პოლიტიკური საკითხები ჩვენი პარტიის აქტივთან. ძალიან მაგარი განწყობაა, საბრძოლო განწყობაა. ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ პარტია მივიდეს ძალიან ძლიერად მობილიზებული არჩევნებისთვის და ძლიერად გავიმარჯვოთ. მე გავუზიარე ჩემი შეფასება მიმდინარე მომენტებთან დაკავშირებით, არა მარტო საქართველოს, არამედ მთელ მსოფლიოში და რეგიონში. ძალიან რთული ვითარებაა მოგზენება და საჭირო არის მობილიზება და სიფრთხილე და ასევე ძალიან მთლიანად ყოფნა. ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი საზოგადოების მობილიზება საჭირო, რომ არ დაუშვათ რაიმე პროვოკაციები ქვეყანაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალურმა პოლიციამ ნარკოდანაშაულისთვის 18 პირი დააკავა, მათგან 8 ნარკორეალიზატორია. დაკავებულებს შორის საქართველოს და ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები არიან. ნაწილი ნარკოტიკული საშუალებების უკანონო გასაღების და გასაღების მცდელობის ბრალდებით, ნაწილი კი დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენას შენახვის საქართველოში, უკანონო შემოტანის მარიხუანას უკანონო შეძენას შენახვის და ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანონო დათესვა მოყვანისა და კულტივირების ფაქტებზე დააკავეს. სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე ნარკოტიკები რამდენჯერმე შეისყიდეს და ფარული აუდიო ვიდეო ჩანაწერი გააკეთეს. პოლიციამ უკანონოდ გაყიდული ნარკოტიკული საშუალებები ნივთმტკიცების სახით ამოიღო. ასევე ამოღებულია სავარაუდოდ ნარკოტიკების უკანონო რეალიზაციით მიღებული ფული და ელექტროსასწორები, ნარკოდანაშაულის ბრალდები, დაკავებული პირების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას. ასევე მათ მიერ მითითებული სხვადასხვა ლოკაციიდან ნივთმტკიცება დამოიღეს სხვადასხვა სახით განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკ კული საშუალებები. დანაშაულები 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთა სითვალისწინებს. ეს არის საძოვნია თუმ უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი ომი 1792 დღეს ოკუპანტებმა დნეპროს, ივანო-ფრანკოვსკის და ვოვის ოლქებში მდებარე ენერგოობიექტებზე სარაკეტო თავდასხმა განახორციელეს. ვრცელდება ინფორმაცია ორი დაშავებული შესახებ. დაზიანებულია ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა. დაბომბვის შედეგად გაჩენილი ხანძრის შემდეგ ორ რეგიონს შეფერხებით მიეწოდება ელექტროენერგია. გასულ ღამეს უკრაინის მთელს ტერიტორიაზე საჰაერო განგაში იყო გამოცხადებული. გენშტაბის ინფორმაციით რუსეთმა კუპიანსკის, ლიმანის, ბახმუტის, ავდეევკას, ორეხოვოს და ხერსონის სამხედრო პოზიციებზე 12 სარაკეტო და 76 საავიაციო შეტევა განახორციელა. ვოლოდიმირ ზელენსკიმ რუსეთის გააქტიურებული თავდასხმების ფონზე რამშტაინის ფორმატის მნიშვნელობაზე ისაუბრა და პარტნიორებს უკრაინის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. Many people worldwide. ბევრ ადამიანს მსოფლიოში ჯერ კიდევ სჯერა, რომ შეუძლებელია რუსული რაკეტების ჩამოგდება და რუსეთს ქვეყნების დამოუკიდებლობის ხელყოფა შეუძლია. რომ არა ჩვენი სიმამაცე, რომელიც მუშაობს, ბევრი დანებდებოდა პუტინს და არც ეცდებოდა საკუთარი სუვერენიტეტი დაეცვა. რა ეტაპზეა ახლა ომი? რამშტაინის ორი წლის შემდეგ პასუხი მარტივია. ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. რამდენად სწრაფად ვიმოქმედებთ და როგორ შესრულდება ჩვენი ყველა შეთანხმება. თუმცა ბოლო ნახევარი წელია, ვიდრე ამერიკის მხარდაჭერას ველოდებოდით, რუსეთის არმიამ ბრძოლის ველზე ინიციატივა ხელში ჩაიგდო. მიუხედავად ამისა, ჯერ კიდევ შეგვიძლია ფრონტზე სიტუაციის დასტაბილურება და ფრონტის ხაზის გარღვევა.
Omicrzeldeba, Huagmosolachit, Israeli Saleb, Mayerishimit, and Eshan Yunish Sadara Pashir Sabut, old Tabanakamza. Shedegadai, who but Hutmet Yadamian, Maturis Kalebi, the Bausha Biatki, of the Medis, Informatit, Razashuk, Das Rules, Asobits, Hadrisam, Reban, Seris, some medicino complexes, Maso Brivisa Plavida, Israelis, Danishaul, Medabisa, the Genocid, is proud of Bisakmeze, Sairtashuris, Ogamuzi, Bismotronit. Mukhadavat sets Lishet, what is Motronisa, Israeli Akzaleb, Samhadro, Operatias, Rapashi, Sadat, humanitarian crisis. Sponsor millions of meti devnili taushes of her setups. Nebraska Stachi, Tornado Masobit Sahli Dangria, the Shavda Savarado to Triadamian Stachi, Sagan Gabum Gomero Bagamut Hata, Atiata Sisahli Electro Energy, Garishia Darchenilis, that is central of Natalshim Debare, Kalak Omahashi, Gangashia Gamut Hada Buliat Guzam, Drum, the Titmis Nahevari Millioni Adamianis Cheva, Mashwalema, Erter Tichamon Graulishen, Obidan Samut Stati Adamianis Evacuatia Shetzles, Shepherd Habit Mushops, Kalachim Debare Aeroport, its Meteorologurma, Sam Sahurmat, Ornatus, Mosalt Nelisap, Kisgamo, Iowa, Kansas. Missouri's Oklahoma State, Texas's state, be risky zone at Gamuatshada. Same medicino data sebula be bismom sahura bis dapinan sa bis model sa morigi samshau shekhodra batum shigai martakhoni siya bashimonat ilagda janda tsuis ministry. Kani khiles dapinan sa bis system sektor shiar sebuli regulire bis mekanizme bis standard abida janda tsuis system is ganuitar bis potentiali. Isa ubres guri isa da acharis region shiar sebuli klinika bis sachiro bebze sa bis same medicino mom sahura bis ganuitar bis tsuis sachiro mekanizme bebze. Same medicino sektor is armo matgan lepsa kutari khedwat arudgine Mikhail Sarchuelat. Სამედიცინო სექტორის წარმომადგენლებმა ისაუბრეს იმ გამოწვევების შესახებ, რომლის წინაშე შეიძლება იდგეს ქვეყანა სამედიცინო სექტორის სახელმწიფო დაფინანსების თვალსაზრისით. Ფიქრობ, რომ საინტერესო იყო ერთმნიშვნელოვნად ეს შეხვედრა, ნაყოფიერი იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან ბევრი იდეა იქნა ნახსენები გაშლილი და ამ შეხვედრის შედეგად ფიქრობ ოპტიმალური გადაწყვეტილების მიღებაც თითოეულ ამ საკითხთან დაკავშირებით არ იქნება რთული. Ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო და ისვა ბევრი საკითხი, რაზეც მინისტრმა და სამინისტროს წარმომადგენლებმა, ასევე მისმა პირველმა მოადგილემ ამომწურავი პასუხები გასცეს სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს. წარმომადგენლები იყვნენ სხვადასხვა სამედიცინო ასოციაციის წარმომადგენლებიც, რომელთაც ჰქონდა თავიანთი ინიციატივები DRG მოდელის დაფინანსების თემებთან დაკავშირებით. Ეს წინადადებები მიღებული იქნა და შესაბამისად შემდგომი დაიგეგმა შემდგომი მუშაობის უფრო კონკრეტული ნაბიჯები, რაც უფრო სრულყოფილს გახდის ამ მოდელს. Იყო საკითხები დაგროვილი, რომელიც მოითხოვდა კითხვას, პასუხს, ერთობლივ ერთნაირ ხედვას, ერთობლივ გადაწყვეტილებების მიღების საჭიროებას, ერთის მხრივ სახელმწიფო, მეორე მხრივ ჯანდაცვის სექტორი და ჩვენ როგორც დარგის წარმომადგენლები, ექიმთა საზოგადოება, ასოციაციები და ასე შემდეგ, ჯამში ერთობლივად მივაღწევთ უფრო უკეთეს შედეგებს. Tbilisi kampaniis samedicino sazogadoeba hipertenziis pirispir parglebshi mashtabur konferentsias umaspinzlebs. Dargis tsamqvani specialistebi hipertenziastan brzolis samtslian maratonshi ertiandebian. Ghonisiebas daestreba jandatsvis ministrit. Saubari ikneba hipertenziis tsinaqdag brzolastan dakavshirebit akhal initsiativebsats. Shekhodris mizania sakartvelos samedicino sazogadoebis gaertianeba hipertenziastan brzolashi da samokmedo gegmis tsardgena samtslian perspektivashi. სამედიცინო საზოგადოება იწყებს ბრძოლას ჰიპერტენზიის პირისპირ, რომელიც მიზნას ისახავს 50%-ამდე გაზარდოს ჰიპერტენზიის კონტროლი 2027 წლისთვის. Ეს არის საკმაოდ ამბიციური მიზანი, თუმცა სწორედ დღევანდელი დღე გვანიშნებს, რომ ყოველას ერთობლივი კოლაბორაციით, ერთად დგომით და სამოქმედო გეგმით ეს მიზანი მიღწევადია. მილიონზე მეტი ადამიანი არის დასნეულებული ამ ვერაგი დაავადებით და მინდა გითხრათ, რომ არტერიული ჰიპერტენზია არის ისეთი ურთულესი დაავადებების ერთ-ერთი მაპროვოცირებული ფაქტორი, როგორც არის მიოკარდიომის მწვავე ინფარქტი, ინსულტი, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში ინვალიდიზაციის უმთავრესი მიზეზია. ფაქტურ თანამშრომლობას ვწევთ, რათა შევამციროთ არტერიული ჰიპერტენზიის გავრცელება და რაც თავარია დავაწესოთ არტერიული ჰიპერტენზიის მაჩვენებლების კონტროლი. სამინისტრო მიესალმება, რა თქმა უნდა, ყველა ინიციატივას, რომლის მიზანიც არის ავადმყოფობის ადრეული დიაგნოსტიკა და რა თქმა უნდა პრევენცია იმისა, რომ ადამიანები ავადდებოდნენ. Რა თქმა უნდა, ეს არის უმნიშვნელოვანეს მიმართულება სამინისტროსთვის
და ნებისმიერი ინიციატივა, მით უმეტეს როდესაც ეს მოდის ავტორიტეტული დაწესებულებებიდან, ავტორიტეტული ექიმებისგან არის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. ამ გზით, რა თქმა უნდა, შევძლებთ, რომ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ინდიკატორები იყოს მუდმივად გაუმჯობესებადი და მუდმივად უმჯობესდებოდეს საზოგადოებრივი ჯანდაცვა ზოგადად. Მასშტაბური ახალგაზრდული ფესტივალი სტუდფესტი 2024 გრძელდება. ფესტივალის ფარგლებში ქართული ცეკვების კონკურსი გაიმართა. ღონისძიებას თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტმა უმასპინძლა. კონკურსის გამარჯვებულების დაჯილდოება სტუდფესტის დასკვნით ღონისძიებაზე ჩატარდება. სტუდფესტი 2024 საქართველოს განათლების სამინისტროს ინიციატივით იმართება და მასში საქართველოს ყველა უნივერსიტეტის 25000-მდე სტუდენტი მონაწილეობს. ხარულები ვართ, რომ ამ გრანდიოზულ ღონისძიებაში ვიღებთ მონაწილეობას და სტუდფესტის კულტურულ ნაწილში. იმედია, რომ წარმოვაჩენ საკუთარ თავს და გვექნება შესაძლებლობა, რომ გავიმარჯვეთ. ჩვენი უნივერსიტეტი აქტიურად არის ჩართული სტუდფესტივალში. ჩვენ უკვე მრავალი ოქრო მოიპოვეთ სპორტის სხვადასხვა მიმართულებებში და ახლა უკვე ცდილობთ კულტურაში ერთი ოქრო მოვიგოთ. ძალიან მიხარია, რომ ასეთი ღონისძიება იმართება მთელი საქართველოს მასშტაბით. ევროპის ჩემპიონატის მეორე საშეჯიბრო დღეს ქართულმა ძიუდოისტებმა ოქროსა და ბრინჯაოს მედლები ხორვატიის დედაქალაქ ზაგრებში მოიპოვეს. ჩემპიონობა ტატო გრიგალაშვილმა იზეიმა მამ ფინალში ნიდერლანდელი ფრანკ დევიტი დაამარცხა და ოქროს მედალი კონტინენტის პირველობაზე კარიერაში მესამედ მიიღო. ბრინჯაოს მედალი კი ლაშა შავდათუაშვილმა უკვე მეორედ მოიპოვა, მან მესამე ადგილისთვის შეხვედრაში მოლდოველ ადილ ოსმანოვს სძლია. მადლობა მინდა თქვენი საშუალებით გადავიხადოთ ჩვენს გულშემატკივარს, რა თქმა უნდა, მაგრამ დიდი გულშემატკივარი არის ჩვენი, აქ ვის ვიყოფებიან ეს ხალხი, ჩვენი მწვრთნელები, ჩვენი ექიმები და პირველ რიგში ჩემი ოჯახი არის ჩემი დიდი გულშემატკივარი, ჩემი მეუღლე და ჩემი შვილები და რა ვიცი, მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს წარმატება და იმედი მაქვს, რომ მომავალში და დარწმუნებული ვარ, რომ ამ წარმატებას კიდევ გავაურმაგებთ, გავასამაგებთ და პარიზის ჩვენს ოლიმპიურ ოლიმპიადაზეც ძალიან წარმატებული იქნება საქართველოს გუნდის გამოსვლა. პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით 6-ე მანამდე კი ყველა მნიშვნელოვანს. ახლეს გაიცანით ჩვენს ვებგვერდზე რუსთავი 2 წერტილი ჯი დროებით.